კალათბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა ეროვნული ნაკრების სამწვრთნელო შტაბთან შეთანხმებით შეიმუშავა გეგმა, რომლითაც საქართველოს ეროვნული ნაკრები ევროპის 2013 წლის ჩემპიონატისთვის მოემზადება. აღნიშნული გეგმა დაამტკიცა კალათბურთის ფედერაციის გამგეობამ. გეგმის შესრულებას ეროვნული ნაკრები 8 ივლისს თბილისში ფიზ მომზადების ვარჯიშით დაიწყებს და 1 სექტემბერს კაუნასში ლიტვასთან ამხანაგური მატჩით დაასრულებს. მოსამზადებელ ეტაპზე საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები 11 გუნდს დაუპირისპირდება, მათ შორის იტალიისა და საფრანგეთის ეროვნულ ნაკრებებს. 2 სექტემბერს კი საქართველოს ეროვნული ნაკრები სლოვენიაში ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე საასპარეზოდ გაემგზავრება. ორი მოსამზადებელ პერიოდში თამაშები საქართველოს ნაკრებს ექნება განსხვავებული სტილის და განსხვავებული ასე ვთქვათ საკალათბურთო ფილოსოფიის გუნდებთან. Ну ეს რა თქმა უნდა მეტ მრავალფეროვნებას მოიტანს და უფრო მეტად მოამზადებს გუნდს კონკრეტულად ევროპის ჩემპიონატისთვის. გუნდს ამ რაოდენობის თამაშები არასდროს არ ქონია, 11 თამაში არის. პლუს ამასთან ერთად ის ინტენსიურობა, რაც მან თხოვა ის თავაკმაყოფილად, 6 წლის განმავლობაში გუნდი თამაშობს 5 თამაშს და აქედან გამომდინარე მან იფიქრა, რომ რაც მეტი რაოდენობა იქნება თამაშების, გუნდი უფრო მომზადებული იქნებოდა და ეს ყველაფერი დავაკმაყოფილებდა.